პოლონეთი ბელარუსთან სასაზღვრო პუნქტების დახურვის შესაძლებლობას განიხილავს. ამის შესახებ პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რადოსლავ სიკორსკიმ განაცხადა. მისი თქმით, სიტუაცია პოლონეთის აღმოსავლეთ საზღვარზე ახლა მთლიანად რუსული და ბელორუსული სამსახურების ოპერაციებით კონტროლდება, როგორც მან აღნიშნა. ვარშავა გადაწყვეტილებას შესაძლო შედეგების ანალიზის შემდეგ მიიღებს. ელექტრომობილების ამერიკულმა მწარმოებელმა ფისკერმა გაკოტრების შესახებ განაცხადა დაახლოებით ერთი წლის შემდეგ, რაც ბაზარზე მისი პირველი მოდელი გამოჩნდა. როგორც The Wall Street Journal წერს, ბოლო კვირეების განმავლობაში კომპანია თანდათან წყვეტს ოპერაციებს. ფისკერი ჰენრიკ ფისკერის მიერ დაარსდა, რომელიც ადრე BMW-სა და Aston Martin-ში მუშაობდა. კომპანიამ 1 მილიარდი დოლარი შეაგროვა ოპერაციების დასაწყებად, მაგრამ სწრაფად გამოიყენა თანხები და ვერ შეძლო ძირითადი ინვესტორის წინაშე დავალიანების დაფარვა. მან ასევე გამართა მოლაპარაკებები მსხვილ ავტო წარმოებელთან, შესაძლო ინვესტიციებთან და ერთობლივ წარმოებასთან დაკავშირებით, მაგრამ იმდინარე წლის მარტში მოლაპარაკებების შეთანხმების გარეშე დასრულდა, აღნიშნავს Wall Street Journal. პარალელურად ცნობილი გახდა მისი აქციების ნიუ-იორკის საფონდო ბირჟიდან ამოღების თაობაზე. ფისკერმა თავისი პირველი მოდელის Ocean-ის ელექტრო კროსოვერის მიწოდება გასულ ზაფხულს დაიწყო, სწორედ მაშინ, როცა ელექტრომობილებზე გლობალური მოთხოვნა იკლებდა. Reuters-ის ცნობით, ჩინეთი და ევროკავშირი ჩინური ელექტრომობილების იმპორტზე ტარიფების დაწესების გეგმასთან დაკავშირებით მოლაპარაკებების დაწყებაზე შეთანხმდნენ. ევროკავშირი 4 ივლისიდან ჩინური ელექტრომობილების იმპორტზე დროებით 38%-ამდე ტარიფს აწესებს, როგორც ჩინეთში მყოფმა გერმანიის ეკონომიკის მინისტრმა რობერტ ჰაბეკმა განაცხადა. მას ევროკომისარმა ვალდის დომბროვსკისმა მიაწოდა ინფორმაცია, რომ ჩინეთთან ტარიფების საკითხზე კონკრეტული მოლაპარაკებები გაიმართება. მანამდე ჩინეთის ვაჭრობის სამინისტროში განაცხადეს, რომ უწყების ხელმძღვანელი ვან ვენტაო და ვალდის დომბროვსკის კი შეთანხმდნენ კონსულტაციების დაწყებაზე ჩინურ ელექტრომობილებთან დაკავშირებით ევროკავშირის ანტისუბსიდიურ გამოძიებაზე. ჰებეკის თქმით, ეს არის სიახლე და მოულოდნელი, რადგან ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში მოლაპარაკებების განრიგის შეთანხმება შეუძლებელი იყო. ევროკავშირის მასშტაბით ელექტრომობილების გაყიდვები მკვეთრად შემცირდა. კერძოდ, გასული თვის განმავლობაში ვარდნამ რეკორდული 12.5% შეადგინა. ევროპის უდიდეს ეკონომიკაში გერმანიაში ვარდნის მაჩვენებელი 30%-ს აღწევს. ზოგიერთ ბრენდზე, მაგალითად Volvo-ზე, MG-სა და BYD-ზე ვარდნა 50%-ის ფარგლებშია. ასეთი მკვეთრი შემცირება იმოცემულობითაა განპირობებული, რომ ევროკავშირმა ჩინეთში წარმოებულ ელექტრომობილებზე ტარიფების დაწესება გადაწყვიტა, რამაც ევროკავშირის ბაზრიდან იაფი ჩინური ელექტრომობილების შეამცირა. გარდა ამისა, გასათვალისწინებელია ის მოცემულობაც, რომ მომხმარებლებს ნაკლებად სურთ ელექტრომობილების შეძენა და ბოლო დროის განმავლობაში ისინი უპირატესობას ჰიბრიდულ ავტომობილებს ანიჭებენ. საუდის არაბეთში ჰაჯის დროს სიცხისგან 1301 ადამიანი დაიღუპა. პილიგრიმები 50 გრადუსიან სიცხეში შორმანძილზე თავშესაფრის გარეშე გადაადგილდებოდნენ. ცნობილი გახდა, რომ დაღუპულთა 3/4-ზე მეტს არ ჰქონდა ჰაჯიზე ყოფნის ოფიციალური ნებართვა. დაღუპულთა ნაწილს ხანდაზმულები და ქრონიკული დაავადებების მქონე პირები შეადგენენ. საუდის არაბეთის ეროვნული მეტეოროლოგიური ცენტრის ცნობით, მექაში ტემპერატურა 51.8 გრადუსი შეადგინა. ცნობისთვის, ჰაჯი არის მუსლიმთა ყოველწლიური პილიგრიმობა წმინდა ქალაქ მექაში. საუდის არაბეთის ინფორმაციით, წელს ჰაჯში მონაწილეობა დაახლოებით 1.8 მილიონ ადამიანმა მიიღო. ინფლაციის გამო არგენტინელები იძულებულები არიან ნაკლები ხორცი მოიხმარონ. ამის შესახებ ინფორმაციას საინფორმაციო სააგენტო Reuters ავრცელებს. გავრცელებული ცნობით, წელს არგენტინაში ხორცის მოხმარება დაახლოებით 16%-ით შემცირდა. მიუხედავად ამისა, არგენტინის მოქალაქე წელიწადში დაახლოებით 84 კილოგრამ ძროხის ხორცს მიირთმევს, რაც ჩაშანდელ მონაცემთან შედარებით მკვეთრი შემცირება. ამჟამინდელი კლება გამოწვეულია თითქმის 300%-იანი ინფლაციის და სტაგნაციური ეკონომიკის გამო, ასევე ლიბერტარიანელი პრეზიდენტის ხავიერ მაილის მიერ დაწესებული მკაცრი მზომების გამო. ამერიკის შეერთებულ შტატებში ძაღლების გაყვანასთან დაკავშირებით მიმდინარე წლის 1 აგვისტოდან ახალი წესები ამოქმედდება. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამერიკის დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის მიერ ცოფის გავრცელების რისკის თავიდან აცილების მიზნით პერიოდულად იცვლება ძაღლების გაყვანის მოქმედი წესები. ცვლილებების თანახმად, სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემულ ვეტერინარულ სერტიფიკატთან ერთად სავალდებულო ამერიკის დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის მიერ შემუშავებული სპეციალური სასერტიფიკატო ფორმის შევსება. სერტიფიკატის ფორმას ავსებს სახელმწიფო ვეტერინარი, რაც დამოწმებული უნდა იყოს ხელმოწერითა და სურსათის ეროვნული სააგენტოს ბეჭდით. პირობების შეუსრულებლობა შესაძლოა გახდეს ძაღლის უკან მიბრუნების ან ამერიკის შეერთებულ შტატებში შესვლაზე უარის თქმის საფუძველი.